ბიჭო, გურიაში ოჯახია, გადასარევი ოჯახია და შვილი არ უჩნდებათ რა. ხო. და 15 წლის მერე გაჩნდა გიორგობა დღეს ნანატრი ბიჭი ოჯახში. აუ, გენაცვალე. დეინგრა ოზურგეთი. დეინგრა გურია, რა თქმა უნდა გიორგი დაარქვეს და ეს გიორგია გოლიათია რა და სამი წლის არის უკვე რამხელა და მარტო წევს ი დედამის და მამის იმ ხელა ლოგიზე და ხო ეხა ევლება თავზე მთელი სანათესაო და ნუ ბებია ხო ვაფშე განსაკუთრებით მამის დედა ხო ვაფშე არანაკლებ დედის დედა, მაგრამ ნუ მამის დედა თუა ცოცხალი ქურდია და ღამ გიორგიას აქვს ესეთი ჩვევა. დილის 4 საათიდან 5 საათამდე ასე ნაოჭებიანი და მაწუნი იყვირე და მაწუნი და ორივე ხელში სოსკის გარეშე ესე ბოთლები და რახ ჩასვლის და თვალს არ წახის. რა აგრძელებს ძილს რა. გახდება ღამის და მაწუნი იყვირე და ბებია ამის ესე. თუ დადგა ოჯახის საკითხი რომ დიდია რა ეს ბავშვი და დადგა ოჯახის საკითხი რომ გადავაჩვიოთო. ხო. დიეტაზე უნდა დავსვათო რა. მაწუნი აღარ უნდა. ხო, პედიატრი მთელი მოკლედ ექიმები ისა და მეზობელმა შეკრება ახლა სანათესაოს იქ მარტო დედმამა ვერ წყვეტს. ხო. გიორგია დიეტაზე უნდა გადავიყვანოთ და ბებიამის შავები აცვია უკვე. ჩემ გაბუთქუნებულ ბაღანას დაანებეთ თავი და მეზობელმა უთხრა რაც უნდა ბიჭო აი ექიმები და მთელი ამბავიო რო გეიღვიძებსო აი თქვენი ბენძოყი ბაღანაო 4 საათზე ღამის მაწუნს რო ყვირისო ე მაწუნიაო მაგი მაწუნია რო ასუქესო და გადააჩვიეთო მაწუნ. ნუ დადგა საკითხი ოჯახში შეთანხმდნენ რომ ბებიამ უნდა უთხრას ღამის 4 საათზე გიორგიას არა მაწუნი. ის საღამოა და ბებიამისი მოთქვამს დიეყაროს ბებია შენს გულზე მიწა აფერ არ გაჯამო მაწუნი და ბებია გახდა 4 საათი და გიორგია მაწუნი თავთან უზის ყველა ახლა თან არა ბებია გენაცვალოს მაწუნი და უზილავს ხელს არა ბებია მაწუნი და ტირის და ბებიამისი და არ ჩაიდაბე შენია იმან ეგრე.